არაფერია ისე ადვილი, როგორც ღაღადის მენა ჩვენ სულთა. ორ ხანჯალს შორის წმინდა მანდილი და ტკბილი სიტყვა მოსაუბრეთა. ფიხის ჭურჭელში დასხმული ღვინო გვერდში მდგომს, გულით რომ მიაწვდინო. გადაიყარო დარდი გულისა და შემოსახო სიყვარულისა. აიღო ხელში წმინდა გრაალი, სადღე გრძელოს თქვა მეფე თამარის. თუ კი ეს არის დღეს შენი ვალი, გაისტუმრებდე ვიდრე სამარის. ის, რაც დღეს შენთვის ადვილი არის, ნუ დაამადრი ნურ ცხვას, ნურ ჩენს თავს. უფრო იმითხარ სამართლიანი, რომ შენი გული შენთვისვე ფეთქავს. უფრთხილდებოდე ყველაფერ ამას, რასაც რომ ჰქვია გულის წადილი, ნუ და მელოდო დაკარგულ მამას. არაფერია ასე ადვილი.